კი. ყველაფერი არც ისე ცუდად არის როგორც და მაგარია. მაგრამ ჩვენ რეალურად უნდა გავიგოთ თქვენი ძილის ისტორია. ამისათვის ჩვენ გვაქვს პირველი ეტაპი გამოკვლევების, რომელსაც ეწოდება ეგრეთ წოდებული აქტიგრაფია, ანუ ეს არის საათის ტიპის ძალიან მარტივი გამოკვლევა, რომელიც თქვენ არავითარ დისკომფორტს არ შეგიქმნით. ეს იქნება საათი, რომელიც მოთავსდება თქვენთვის არადომინანტურ, ანუ იმ ხელზე, რომელსაც თქვენ ნაკლებად იყენებთ. ჩემ შემთხვევაში მარჯვენა, იმიტომ რომ საათია. კი ბატონო. ეს საათი იწერს თქვენს მოძრაობებს, არა ყოველ ესე ვთქვათ ხელის გაკნევას, არამედ თქვენს მოძრაობას. გამდენად მშვიდად გძინავთ თქვენ რეალურად? ანუ ეს 24 საათზე მონიტორინგს აკეთებს. ეს გიგეთია 24 განმავლობაში. კი ბატონო. როდესაც თქვენ წვევით ლოგინში, აპირებთ დაძინებას, დამიფიქსირებთ ამას ღილაკზე ზეწოლით. ან თქვენ დაწერთ. იგივეს აკეთებთ ადგომის დროს თქვენ ადაკი და დამიფიქსირებთ ღილაკით. ფაქტობრივად თქვენ ეს იწერს ჩვენს ისტორიას. კი ბატონო. პაციენტი ხდება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გვჭირდება პოლისომნოგრაფიული კვლევის ჩატარება, ანუ ღამის ძილის შესწავლა. პაციენტს უმაგრდება. კი ბატონო. დაახლოებით 12 საათი, ანუ თქვენ საღამოს მოდიხართ, გიმაგდებათ აპარატურა, სპეციალური, ხდება ჩართვა მონიტორზე, ჯერ თავისუფლად ხართ, შეგიძლიათ ტელევიზორს უყუროთ, როგორც თქვენ. რა კომფორტია. ცხოვრობთ? ამიტომ წარმიწყოდი უარ, ხوار დავრჩე? შეგიძლიათ. ესენი რა არის? ამით მაგურდებია? კი ბატონო, ეს არის მოძრავი კამერა, იმისთვის რომ ჩვენ თუ ღამე რაიმე დამატებით დაგჭირდება, ან თქვენ რამე მოძრაობას ასრულებთ ძილში. ეხლა ხედავენ? ეხლა ხედავენ, კი. ასევე ორი კამერა გაფიქსირებთ ზემოდან. ყველა ეს კამერა არის ღამის ხედვისაც. პაციენტები უმეტეს შემთხვევაში რჩებიან ერთი დღე ღამე. მაგრამ არსებობს რაღაც გარკვეული შემთხვევები, როდესაც ჩვენ შეგვიძლია უფრო ხანგრძლივადაც დავიტოვოთ პაციენტები, ჩვენ ამის საშუალება გვაქვს აბსოლუტურად სრულყოფილად. ეს არის ეგრეთ წოდებული full face-ი, ანუ მთელი სახის ნიღაბი, თუმცა ნიღბები არის რამდენიმე სახის, ეს არის ცხვირის, კიდევ უფრო პატარა. ამის ას უწყობს ხელს ან როდესაც ჩვენ ყავს პაციენტი, რომელსაც აქვს ღამე სუნთქვის გაჩერების შემთხვევები. არსებობს ესეთი აპარატი, CPAP-ი ეწოდება მას, რომელიც ჟანგბადს აწოდებს წნევით პაციენტს. იმედია მეც ბოლო-ბოლო დავიძინებ თქვენი და ამ საათის დახმარებით და მიხარია რომ ეს ოთახი არ დამჭირდა და აქ მონიტორინგი აი ამ ძალიან ბევრი კამერის ამეშეობით. ძალიან დიდი მადლობა. მე ვიჩობათ ამ ყველაფერს გავარკვევთ და თქვენ აქ მასლა აღარ დაგჭირდება. მე დიდი იმედი მაქვს. ძალიან დიდი მადლობა ნახვამდის. პირველად მიკეთია 2 საათი. ნელ-ნელა ვეჩვევი და სწორედ ამ საათის და პროფესიონალების დახმარებით იმედი რომ ჩემი ძილთან დაკავშირებული პრობლემები ასე ვთქვათ მოგვარდება და ხუჩაბას დღეშოუს კლინიკაში უკვე ერთად შევაჯამოთ ჩემი ძილის ისტორიას და შედეგებიც გვექნება. ასე რომ წავედი და იქნება დავიძინოთ. ფსიქოლოგიურად იმოქმედოს ეს ამ საათი მიკეთია. აბა წავედით. დაბრუნდით ჩვენს სტუდიაში. კეთრინ და ჩვენი სიტუაცია ეხლა თქვა რა მდგომარეობა გახდა. ერთი სრული კვირა მეკეთა ესა. კეთრინ ძალიან საინტერესოა ჩვენ ამისთვის ვყავს სტუმარი მოწეული, წარმოადგენენ ნევროლოგი ქალბატონი ნათალა უკუჯავა, გამარჯობა. მოგესალმებით ქალბატონი ნათალა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და პირდაპირ დავიწყოთ ეხლა ძალიან გვაინტერესებს და გვაღელვებს ჩვენი კოლეგის და მეგობრის მდგომარეობა რა დასკვნები გაკეთდა კეტრინის უძილობასთან დაკავშირებით რომ გითხრათ. აი ჩვენ გვაქვს ფოტო ამსახველი ქალბატონი ნათალა, ეხლა გამოჩდება პლაზმურ ეკრანზე ეს ყველაფერი, თუ შეიძლება რომ გვანახოთ ფოტო. სანამ გამოჩდება, ეშველება? დაიძინებს? აუცილებლად ეშველება. თავარია მე გაიგვიძეს. სტატისი არ დავაძინოთ. აი რას ხედავთ ეხლა ჩვენ ამას? აი ჩვენ ახლა აქ ხედავთ აქტიგრაფია ქვია იმ პროცედურას იმ საათს რომელიც უკვე ნაცნობიტერმინებს გაუკეთ და აი ამის შედეგებს ახლა თქვენასაც ხედავთ აი ცისფერფერად შეღებილს ეს არის ის პერიოდი როცა მას ეძინა კარგად ეძინა აი ეს აქეთ ცისფერი დიახ აქეთ ცისფერი დანარჩენი აი ესეთი მუქი არის ღვიძილის პერიოდი სადაც ყვითლად მისდევს შუქი სინათლე იმიტომ რომ აი აქ დაშვებოდა ეს რა აქ მოხსნილი ქონდა მოხსნილი ქონდა საათი. აქ მოხსნილი ქონდა საათი. აქ მოხსნილი ქონდა საათი. რა შეიძლება აი აი შავი ესეთი ზოლები შხაპისტროა რომ უნდა მოიხსნები ძილი. შავზე საუბრობდით, დიახ შავი რა არის? შავი ეს არის მოძრაობა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი იმისა თუ რას აფიქსირებს ეს საათი. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ კეტრინის ძილღვიძილის ციკლი არც ისე ცუდია. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ აი შეხედეთ აი ბოლოს წინა დღეს აქ არის
რამდენიმე წყვეტა აი ამ შავ ხაზებს შორის. შეიძლება თქვენ წათვლიმეთ ან ქონდეთ პერიოდები, როცა წამოწოლილი იყავით და ნაკლები, ძალიან ნაკლები, ესეთი ან მოდუნებული იყავით. აი, ზუსტად აი ეს დავაფიქსირეთ და ნახეთ რა ჩანს, რომ აი იმ დღეს, როცა თქვენ წათვლიმეთ ბოლოს წინა დღეს, თქვენ შედარებით უფრო გვიან დაიძინეთ და ნაკლები გეძინათ. ანუ შუადღის ძილი ავტომატურად ნიშნავს, რომ ღამე გვიან დამეძინება? ერთმანეთს აბალანსებს შუადღის ძილი. მე ნებისმიერ დროს შემიძლია ძილი, ნებისმიერ რაოდენობით. თქვენ ბედნიერი ადამიანი ხართ, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ რაოდენობით. კი, აი ხლაც რომ მითხრა დაიძინე, ღრმად დავიძინე აი აქვე. არა, ჩვეულებრივია, უბრალოდ ჩვეულებრივი, როდესაც ადამიანს დღისით ძინავს ხოლმე და ახასიათებს ეს ჩათვლემა, მერე მას ექნება ხოლმე პრობლემები ღამით და პირიქით კარგიაო დღისით დაძინებაო, ვიცი, ჯანმრთელობისთვის გამიგია. იცით ეს სიესტა, რომელიც ესპანელებს აქვთ, ეს იცით რა და საერთოდ სამხრეთის და ქვეყნების წარმომადგენლებს იცით როგორ არის ეს ცხოვრების წესია დამოკიდებული, იმიტომ რომ იქ აი ხმელთაშუა ზღვის პირეთში უფრო გვიან იძინებენ, ზოგადად ეს წესად არის უფრო გვიან დაძინება და კლიმატიდან გამომდინარე, იმიტომ რომ გასაგებია. ხო, ჩვენ დაუბრუნდეთ ისევ მეთოდს დიახ. ხო, აი მეთოდზე რომ გავაკეთოთ აქცენტი, აი რა მონაცემები გვაქვს ახლა ჩვენ, რა დასკვნა შეიძლება გავაკეთოთ ერთი კონკრეტული ადამიანის შემთხვევაში? მას ჭირდება თუ არა რამე სამედიცინო ინტერვენცია, ანუ ჩარევა, მედიკამენტური, სხვა ტიპის თერაპია, აი რა მოგცა ამ ახლა მონაცემებმა თქვათ და მე რა განაზოგადეთ ზოგადად ამ მეთოდის პრინციპები? კი ბატონო, აი ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ ერთ რამეს, რომ კეტრინს პრინციპში ძინავს არც თუ ცუდად, მაგრამ მისი ძილი არის ცოტა არარეგულარული. აი დაძინების დრო არის საწოლში დაწოლის დრო და შესაბამისად შემდეგ უკვე დაძინების დრო. თქვენ შეიძლება ნახოთ, აი შედარებით ღია ცისფერი. ეხლა მოვედი აქ. აი ეს ნიშნავს, რომ შეიძლება მოვედე და უჩვენო. არა, არა, რა თქმა უნდა, შეიძლება ცისფერი. ძალიან დიდი მადლობა. აი მაშინ მეც ესე გამიადვილდება უფრო, იმიტომ რომ აი ნახეთ, ეს არის ძილის პერიოდი. აი ეს შედარებით ღია ცისფერი არის ის პერიოდი, როდესაც კეტრინი დაწვა და ჩააქრო შუქი. ეს არის პერიოდი დაძინებამდე. მას აქვს ძალიან კარგი მოკლე პერიოდი, ანუ ჩაძინება კეტრინს ნამდვილად არ უხანგრძლივია. ცოტა დაწოლის დრო და დაძინების დრო არის არარეგულარული. ეს არის უკვე ქცევითი, ესეთი ბიჰეივიორული ამბავი და პრობლემა. ასევე ხო დღის განმავლობაში ძირითადად არის აქტიური, არის ბევრი მოძრაობა, ისე როგორც უნდა იყოს, მაგრამ ზოგჯერ მას აქვს ხოლმე ესეთი სრული მოტორული, ასე ვთქვათ, სიჩუმის პერიოდები, როდესაც ჩვენ ვარაუდობთ, რომ ამ დროს ადამიანი ან ძალიან რელაქსირებულია, ძალიან მოდუნებულია, ან თვლემს. და შესაბამისად ამ დროს ის ძალიან შედარებით საკმაოდ, ეს ალბათ 1-2 საათი აქ არ ჩანს, 1-2 საათით უფრო გვიან დაწვა და შესაბამისად 1-2 საათით უფრო ნაკლებად. ანუ ასე ზუსტად უნდა დავიცვათ, თქვათ. მე გეტყვით რეჟიმი? მე გეტყვით საქმე იმაშია, რომ აი რაც ჩანს აქ, ეს არის სურათი, ზოგადი წარმოდგენა იმის შესახებ, როდის ძინავს ადამიანს, როდის ღვიძავს და როგორია მისი ძილღვიძილის რეჟიმი. რა ხდება ძილში, როგორია მისი ძილის სტრუქტურა, სულ თქვა საჩერებს, ფრინავს, როგორია ეს? ამას ჩვენ ვერ ვხედავთ, ამას უკვე პოლისომნოგრაფია ჭირდება, მაგრამ კეტრინის შემთხვევაში, როდესაც ჩივილი არის უძილობა, რომ მას უჭირს ჩაძინება, მას ღამე ღვიძება ხოლმე, შემდეგ მაღვიზარათი იღვიძებს ზოგჯერ, ეს გამოკვლევა აბსოლუტურად საკმარისია. დიახ, ნათია, და ძილის თვითონ მკურნალობის მეთოდიკა არის თუ არა უკვე ამაზე მიბმული? დიახ, ძილის მკურნალობის მეთოდიკა ზუსტადაც ამაზე არის მიბმული და ერთი და კაპტონატია, თუ შეიძლება სანამ გააგზელებთ საუბარს, მე მინდა მაყურებელს შევთავაზოთ ინტერვიუ, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ. მე მქონდა საშუალება შევხვედროდი ნიდერლანდების ეპილეფსიისა და ძილის ცენტრის ხელმძღვანელს, პროფესორი ადო დე ვერდი დაგხვდა ჩვენ იქ და საკმაოდ ვრცლად და საინტერესოდ ისაუბრა მსოფლიო სტანდარტებზე და იმ მეთოდებზე, რომელსაც დღეს მსოფლიო მედიცინა ამ კუთხით გვთავაზობს. ასე რომ ნახოთ. ძილის მედიცინა ახალი მიმართულება. მას საფუძველი 1950 წელს ჩაეყარა. 1950-55 წლებში სხვადასხვა ქვეყნებში და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩამოაყალიბეს ძილის დაკვირვების სისტემა. შემდეგ ეს დარგი თანდათან განვითარდა. დღესდღეობით მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში სპეციალისტები სწავლობენ არა მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებსაც ცუდად ძინავთ, არამედ იმათაც, ვისაც ძილის ხანგრძლივობა გადაჭარბებული აქვთ. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც მარტო დარჩენისთანავე ეძინებათ. ეს არის მეცნიერთა სამუშაო არეალი. საქართველოში იყო შემთხვევა, როდესაც მემთხოვეს გამეუმჯობესებინა ეპილეფსიაზე მკურნალობის მეთოდი. ასევე, როგორც ძილის სპეციალისტს, მემთხოვეს საფუძველი ჩამეყარა ძილის მედიცინისთვის საქართველოში. ამ მხრივ საქართველოში პირველი ნაბიჯი უკვე გადადგმულია.
თანდათან თქვენს ქვეყანაში ძილის მედიცინა უფრო და უფრო პოპულარული ხდება. კატონატელა, მე მექნება ხა კონკრეტული კითხვა. ალბათ გვისმენს ახლა ბევრი მაყურებელი და აინტერესებს. თვითონ აი უძილობის მიზეზებს შორის აი რა შეიძლება აი წამყვანი რაღაც თქვა ხუთი მიზეზი ჩამოგვთვალოთ აი თუ ასეთ შესაძლებლობა. კი ბატონო, იცით მოდით ასე ვთქვათ რომ უძილობა არის ძილის დარღვევების ძალიან დიდი სპექტრის მხოლოდ ერთი ნაწილი და ერთი ტიპი. ეხლა რა არის უძილობა? მოდი მაშინ განსაზღვროთ. უძილობა ეს არის დეფინიცია გავაკეთოთ. დეფინიცია გავაკეთოთ. უძილობა ეს არის ჩაძინების, შემდეგ ძილის კონსოლიდაციის ანუ შენარჩუნების და ძილის ხარისხის დარღვევა, რომელიც ზეგავლენას ახდენს ადამიანის ყოველდღიურ საქმიანობაზე. ანუ აი ეს ყველაფერი ეს შეგრძნებები რომელიც ჩვენ გვაქვს ძილთან დაკავშირებით იწვევს იმას რომ დღის განმავლობაში ჩვენ ვართ ნაკლებად კონცენტრირებული, გვეძინება, ვართ გადაღლილები, ვეღარ ვასრულებთ ჩვენ სამუშაოს. ხარისხი რას ნიშნავს? ანუ როცა არ გადის ყველა იმ ეტაპს და ფაზას ძილის? ხარისხი ნიშნავს იმას რომ აი ჩვენ გვეღვიძება, შემდეგ ისევ გვიჭირს ჩაძინება, გვაქვს შთაბეჭდილება რომ გვიღვიძავს ზედაპირულად და დილას ვიღვიძებ დაუკმაყოფილებელი ჩვენი დაღლილები, ჩვენი ძილით დაუკმაყოფილებელი. აი ამას გულისხმობს ძილის ხარისხი. ეხლა რაც შეეხება იმას თუ რა შეიძლება დიდი ბოდიში რეკლამის როა ჩვენ ამ თემაზე გავაგზავნებ საუბარს სულ რამდენიმე წუთში. დღეშოს კლინიკა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ჩვენ ისე ძილის პრობლემებს უბრუნდებით და ვაგზავნებ საუბარს ძილზე. ბატონო ნათელი, ჩვენ მიზეზებზე საუბრობთ და რეკომენდაციები რომელიც შემდგომ ამ მიზეზებიდან გამომდინარეობს, ასე შეიძლება გავაგზავნოთ და დავბრუნდეთ. დიახ, მოდით პირველი ვთქვათ ის, რომ პირველი რეკომენდაცია არის ის, რომ ლოგინი არის მხოლოდ ძილისთვის. ლოგინი და საწოლი ოთახი არის იმისთვის, რომ დაბეძინოთ და არამედ ისე ჩამოთ. გავერთოთ წინ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, იმიტომ რომ აი ასეთი მოწყობილობების ეკრანს, როგორც არის ტელეფონი, პლანშეტი, კომპიუტერი, აქვს აი ესე წოდებული ცისფერი სპექტრის გამოსხივება, რომელსაც ეს არის ის პრინციპი, რომელსაც ჩვენ გამოსაფხიზლებლად ვიყენებთ ხოლმე არის ესეთი ცისფერი. თქვა მაქვს თქვენ პაციენტებს შორის რამდენია ისეთი, ვისაც საძინებელში არ უდევს ან ტელეფონი, ან კიდევ რამე სხვა გაჯი, რომელიც 21 საუკუნეში ყველას აქვს. ასეთი არის ძალიან ბევრი, რომელსაც უდევს და ძალიან ცოტა, რომელსაც არ უდევს. ამიტომ ესეთი შოკის მომგვრელი არის ხოლმე ის, რასაც ჩვენ ვეუბნებით, მაგრამ მერწმუნეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე დიდ პრობლემასთან გვაქვს საქმე. ძალიან ბევრი ადამიანი ეწევა თვითმკურნალობას სხვადასხვა საძილე ეფექტის მქონე მედიკამენტებით, ხშირად ვნებს როგორც თავის ძილს, ისე კიდევ ძალიან ბევრ სხვა რამეს. ჩვენ აი მეთოდიკას რო დაუბრუნოთ, თქვათ აი კეტრინის მაგალითზე, თქვათ ეს დაიმაგრა საათი, ჩვენ გავარჩიეთ ეს ყველაფერი და წერილიყო აი აქედან გამომდინარე რა თქვათ აი რა ხდება ტაქტიკურად თქვათ როგორ ხდება ეხლა ტაქტიკურად შემდეგი ჩემი მეთოდიკაზე რო ვისაუბროთ კი ბატონო შემდეგი ჩემი შეკითხვა კეტრინის მიმართ იქნებოდა აი რასაკეთებთ დღის განმავლობაში და რასაკეთებთ ძილის წინ აი სანამ დაიძინებთ თქვენ ვარჯიშობთ თქვენ ეწევით თქვენ ჩვენად გაქვთ არა საღამოს ალკოჰოლის მიღება არა ალკოჰოლის მიღება არ მახასიათებს დღის არცერთ მონაკვეთში მაგრამ მაინც მიწევს ხოლმე კომპიუტერთან შეხება იმიტომ რომ ძილის წინ თქვათ ვაკონტროლებ მე რა დღის ეთერის თემებს, კითხულობ ამ თემებთან დაკავშირებით და ვეცნობი რაღაც დღის მოვლენებს, ასე ვთქვათ, ვაჯამებ, რომ ისაშოლებას დღის განმავლობაში ვთქვათ შეიძლება ნაკლებად კონდეს რეჟიმიდან გამომდინარე. აი ეს კი ნამდვილად თამაშობს როლს თქვენს უძილობაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ეს გამოსხივება არის შემაფხიზლებელი ეფექტის მქონე და ერთ-ერთი ასე ვთქვათ მოწყობილობა უძილობის ძილის რეჟიმის მოსაწესრიგებლად არის ცისფერი ლამპა ქვია ამას, რომელსაც დღის საათებში ჩვენ დგავთ და ადამიანი თავის ჩვეულ საქმეს აკეთებს ერთ ნახევარი 40 წუთი ეს ლამპა ანთია არის ზუსტად იგივე სპექტრის გამოსხივების რაც აქვს თქვენს გაჯეტების ეკრანს. ეს რეკომენდაცია ვთქვა გარდა იმისა რომ უნდა შევზღუდოთ ძილის წინ კომპიუტერის თუ ტელეფონის მოხმარება. შემდეგი რეკომენდაცია მეტნაკლებად ერთი და იმავე დროს დაიძინოთ რეჟიმი, ანუ ისეთი რიგიდული რეჟიმი ძილის. არა ისე რომ დაუშვათ ერთხელ დაიძინოთ ძილის 5 საათზე, მეორე დაიძინოს ძილის 2 საათზე, დღის 2 საათზე და ასე შემდეგ. ეს იყო და არის წლების განმავლობაში. ეს არის მთავარი მიზეზი იმისა რომ თქვენ ასეთი არეული გაქვთ ძილღვიძილი. ისიც მინდა გითხრათ, იცით რომ ძილის რაოდენობა და ხარისხი ერთმანეთის ტოლფასი არ არის, იცით? ჩვენ გვაქვს შინაგანი ბიოლოგიური საათი, რომელიც ძალიან ბევრ ამაზეა დამოკიდებული, მათ შორის გათენებაზე, დაღამებაზე. მარიას ბუები და ტოროლები, ის ადამიანები, ვინც ვერ იძინებენ ღამეს და პირიქით, ხო? დიახ, ნამდვილად ესეთი ფსიქოტიპი და ფიზიოლოგიური ტიპი, ნამდვილი ბუების და ნამდვილი ტოროლების არსებობს, მაგრამ ვიცოდეთ რომ ეს არის ძალიან მცირე
პროცენტი. Უფრო ხშირად ჩვენ თვითონ, ასე ვთქვათ, ვატყუებთ ხოლმე ჩვენ ორგანიზმს და გამომდინარე ჩვენი ცხოვრების წესიდან ვცდილობთ რომ ვიყოთ ბუები ან ვიყოთ პროლები და ასეთ შემთხვევაში ესეთი დისონანსი შეგვაქვს ჩვენს ბუნებრივად არ ყვევ ამ ბიოლოგიურ და თქვათ პროცესებს. ამიტომ ეს აუცილებლად შეძლების დაგვარად შეიძლება იმეთ ვთხოვოთ თქვენს ხელმძღვანელობას რომ დაგვეხმარონ ამის მოწესრიგებაში. ერთ-ერთი რეკომენდაცია კიდევ არის ეს დღეს ალბათ ეს ასე ვთქვათ თხოვნა ჩვენს ხელმძღვანელობას და ნაკლებად მექნება ეს უფრო ვთქვათ წარსული და დაგროვილი გამოცდილების ბრალია და შედეგია, მაგრამ მე ვფიქრობ რომ მაინც გარკვეული რჩევები ასე ვთქვათ მივიღეთ იმ ადამიანებმა, ვისაც ეს დაგვარი. დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოს სტუმრობისთვის. ჩვენ რო შევაჯამოთ გადაცემის ეს ნაწილი თუ ეს ბლოკი, როგორც ვამბობთ ხოლმე, ძირთან დაკავშირებული პრობლემები არის ძალიან სერიოზული. მას შეიძლება გქონდეს ეს, როგორც თქვით, კოგნიტური და ფსიქოლოგიური და ბიჰევიორისტული ქცევითი პრობლემები და არ არის გამორიცხული უძილობის უკან იდგეს სერიოზული ორგანული პათოლოგია, რომლის ძროული გამოვლენა და მისი აღმოჩენა არის ალბათ სწორი ამ დიაგნოსტიკური შემდგომი და მართვის პრინციპების სწორად ჩამოყალიბების საფუძველი გახდება, იმიტომ რომ უძილობა შეიძლება ადამიანის ცხოვრების ხარისხზე იმდენად იმოქმედოს, რომ ის სრულიად შრომის უნაროდ გადააქციოს, ანუ საზოგადოებისთვის, თავისთვის, ოჯახისთვის, შვილისთვის და ყველა, ასე ვთქვათ, გარშემო მყოფთათვის. ამიტომ ეს არის უსერიოზულესი პრობლემა, სოფლიო ამას ებრძვის, არის, ვთქვათ, წინსვლები ჩვენს ქვეყანაში, რაც ძალიან გვახარებს, რომ, ვთქვათ, თანამედროვე მეთოდები და მიდგომები ინერგება.